მასწავლებელთა დღეს, მასწავლებელთა კვირეულს ვულოცავ ყველა პედაგოგს. ეს დღე მასწავლებლისთვის განსაკუთრებით სასიხარულოა, იმიტომ რომ ფასდება მისი ღვაწლი, მისი ნიჭი, მისი საქმე. და როგორც მასწავლებელმა იმ სიყვარულით და იმ განცდით, რომელიც თითოეულ ჩემს მოსწავლესთან მაკავშირებს, უნდა მიულოცო ეს დღე ყველა პედაგოგს, ახალ დამწყებს, გამოცდილს, უკვე მასწავლებლობის საქმეში გამობრძმედებულს. უსურვო ყველაფერი საუკეთესო და დიდხანს ეღვაწოთ ჩვენი ახალგაზრდების სწავლა აღზრდის საქმეში. სამშობლოს საკეთილდღეოდ. პედაგოგმა საბჭომ და სამეურვეო საბჭომ წარმოადგინა მენტორის პოზიციაზე და რა თქმა უნდა განიხილა ეს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულმა ცენტრმა. დადო შესაბამისი რეკომენდაცია და ნამდვილად სურპრიზი იყო, რომ მასწავლებლის დღეზე მომენიჭებოდა მენტორის სტატუსი. და რა თქმა უნდა, ეს ერთგვარად დიდი ტვირთი იქნება ჩემთვის, რომ უფრო მეტი გავაკეთო, მეტი ვიზრუნო მომავალთაობის აღზრდის საქმეში და ჩემს კოლეგებთან პროფესიული კუთხით უფრო მეტად გავმითარდე და ჩემი გამოცდილება გაუზიარო. მასწავლებელთა კვირეულის ფარგლებში დღეს შევხვდით წამყვა და მენტორ პედაგოგებს, მიულოცეთ დღევანდელი დღე. მიხარია, რომ ცენტრალურ ხელისუფლებასთან, რეგიონულ ხელისუფლებასთან ერთად მუნიციპალიტეტის თავისი კომპეტენციის და შესაძლებლობის ფარგლებში მჭიდროდ თანამშრომლობს რესურსებთან და მიმდინარე წელს არაერთი აქტიურად თუ პროექტი განახორციელებს ერთობლივად ჩვენ. პირველ რიგში ყველა მასწავლებელს მიულოცავ მასწავლებლის დღეს, წარმატებას ვუსურვებ და მინდა აღვნიშნო, რომ დღეს ჩვენც მოგვილოცეს მასწავლებლის დღე. ამაში ჩართული იყო სამინისტრო, საკრებულო, ჩვენი მერია, დირექტორებიც დავსაჩუქრით და ამისთვის უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს მერიას. მასწავლებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მისი პროფესიის დაფასება და მიხარია.